გორის მეშვიდე საჯარო სკოლის მოსწავლის დედა ამბობს, რომ მის შვილზე იძალადეს. ბავშვზე ფიზიკურად ძალადობაში ის საგანმანათლებლო დაწესებულების დირექტორს ადანაშაულებს. როგორც მშობელმა აღნიშნა, მის შვილს მზია ბერუაშვილმა ლამის ხელი მოსტეხა. ახალგაზრდა ქალი იმასაც ირწმუნება, რომ ბერუაშვილმა მას პედაგოგების თანდასწრებით სიტყვიერი შეურაცხყოფა მიაყენა და შვილის წართმევით დაემუქრა. Სკოლაში აღნიშნულს უარყოფენ და აცხადებენ, რომ მსგავს ფაქტს ადგილი არ ჰქონია. მომხდარის შესახებ საქმის კურსშია გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი. დაწესებულებაში ამბობენ, რომ საკითხს შეისწავლიან და დამატებით კომენტარს შემდეგ გააკეთებენ. გაკვეთილების დამთავრების შემდეგ ვიწერდი დავალებებს. შემოვიდა სასწავლო ნაწილი და მაღალი ტონით ჯე ბავში შემომითრია ხელითა ესე და სამაჯაში ხელმოკიდული რამის მოსტეხა ასე ვთქვათ ხელი და მეუბნება ხმამაღალი ტონით და ირონიით რომ ეს ბავში ვისია მე გავეცი პასუხი რომ ბავში ჩემია და რაში იყო საქმე თურმე ბავში ასულა ფანჯარაზე და ჩამოუსია იქიდან. გორის მეშვიდე საჯარო სკოლის ერთ-ერთი მოსწავლის დედა ამბობს, რომ მის შვილზე იძალადეს. ახალგაზრდა ქალის მტკიცებით ბავშვზე ფიზიკურად საგანმანათლებლო დაწესებულების დირექტორის მოადგილე მიძალადა და ლამის ხელი მოსტეხა. მშობელი იმასაც ირწმუნება, რომ მზია ბერუაშვილმა მას პედაგოგების თანდასწრებით სიტყვიერის შეურაცხყოფა მიაყენა და შვილის წართმევით დაემუქრა. პირველკლასელის დედა დახმარებას და მომხდარზე შესაბამის რეაგირებას ითხოვს. იმის გამო რომ ჩემი ბავშვი არის ცელქი, ახლა წამლებს ვერ დავალეინებ და ვერ დავადებილებ, იმიტომ ბავშვი არის უნჭიერესი. 6 წლისაა, მაგრამ 15 წლის ბავშვი საზროვნება აქვს და ახლა იმის გამო რომ სასწავლო ნაწილს არ მოსწონს, იქ მასწავლებლებს არ მოსწონს, ზოგიერთებს და საყოდუს აძლევენ ფანჯარაზე, რატო არდი, ახვედი და რატო სალტოებს აკეთებ და რატო ესე არ შეიძლება ეგეთი რაღაცა. თან მით უმეტეს კანონი ითვალისწინებს ასეთ რთულ ბავშვებთან უნდა იყვნენ თხილად უნდა მოეკიდნენ თხილად და განსაკუთრებით გამოყონ ეს ბავშვები და იმუშაონ ამ ბავშვებზე მშობლებთან ერთად რა თქმა უნდა არამ თუ მშობლები და მით უმეტეს პირადად მე დამამცირა ხუთი მშობლისა და მასწავლებლის წინაშე როგორ შეიძლება ხა მე თვითონ დედამ პირველი კლასელი ბავშვი მშობლის დავემქრო შვილის წარმოთ რა შეიძლება ჩემგან შეურაცხყოფას მსგავსი არაფერი არ ყოფილა ბრალდების ადრესატი მშობლის პრეტენზიებს არ იზიარებს. მეშვიდე სკოლის სასწავლო ნაწილი აცხადებს, რომ პირველკლასელის დედა ცრუობს და მას ბავშვზე ძალადობა არ განუხორციელებია. მზია ბერუაშვილი განმარტავს, რომ მოსწავლეს საყვედური მისცა და მშობლის გაღიზიანებაც ამან გამოიწვია. პირველ კლასს გაკვეთილები დამთავრებული ჰქონდა, ბავშვები მიდიოდნენ სახლში და მშობლები იყვნენ საკლასო ოთახებში, მაგრამ ბავშვების ნაწილი დერეფანში დაბოდა. გამონ შემთხვევაში დროს დავინახე, რომ ბავშვი ერთ-ერთმა პატარამ ტუალეტის ქაღალდები ჩამოხია, დაასვლა კედელს მიაყარა, მოკიდე ბავშვი ხელი და შევიყვანე დამრიგებელთან, მთხარი ქალბატონო ლილი მიხედეთ ბავშვს, ასეთი ფაქტი ჩაიდინა. ქალბატონო ლილი მივიდა მშობელთან და უთხრა, სოფო მიხედე შენმა შვილმა ეს გააკეთა. მშობელი იჯდა ამდოს იწელდა რაღაცა სასაც მოყვა მისგან ძალიან სერიოზულ გაღიზიანება, მძაფრი რეაგირება, გამანებეთ თავი რა გინდათ ხომ ხედავთ მე აღარ მიჯერებს, მე რა გავაკეთო ნერვებს უმისით მეჯერ აღარ მითხათ, მე ამას შევესწარი, სხვა მშობლებიც იყვნენ იქ და მე მშობელს თხოვე რომ იქნებ თქვენ მიხედოთ შულს, იმიტომ რომ ჩვენ რა გავაკეთო თქვენ სახლში და დაარიგოთ მე აქცეთ ყურადღება. მომხდართან დაკავშირებით სკოლის დირექტორი აცხადებს, რომ მისთვის უკმაყოფილო მშობელს არ მიუმართავს და შესაბამისად საკითხზე სამართლებრივი წარმოება არ დაწყებულა. ამ საკითხის მოგვარება შეიძლებოდა და შეიძლება უმტკივნეულოდ. რადგან ხარვეზე მე არ ვიძახი, რომ ჩვენ არ აგვაქვს ხარვეზე მუშაობაში. რა თქმა უნდა, არის ხარვეზე. მაგრამ ხდება ამ ხარვეზების იდენტიფიცირება, შესაბამისი ღონისძიების დასახვა ის აღმოსაფრულად. თუმც ის რომ უნდა მივაჩვიოთ ჩვენი აღსაზრდელები, რომ როგორ უნდა მოიქცნენ სოციალტელებში, როგორ უნდა მოიქცნენ თქვათ საკლასო ოთახებში, როგორ უნდა მოიქცნენ სკოლის დერეფნებში თავისუფალ დროს. ეს ფიქრობ ამაზე აქვს სამუშაო როგორც სკოლას, ასევე აქვს სამუშაო მშობლებსაც სახლში.
სკოლის დირექტორისგან განსხვავებით მომხდარში ძალადობის ნიშნებს ხედავენ ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაში. საიას გორის ოფისის ხელმძღვანელის თქმით, პედაგოგის მიერ განხორციელებული ქმედება დანაშაულის ნიშნებს მოიცავს და საქმეს სამართლებრივი მიმართულება უნდა მიეცეს. საკითხი საჭიროებს შესწავლას, განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ აქ ფიქსირდება ძალადობრივი ქმედება, შესაბამისად ეს არის დანაშაულის კატეგორია და უნდა მოხდეს აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით გამოძიების დაწყება, იმისათვის რომ მოხდეს სწორად ფაქტობრივი გარემოებების გამოძიება და გამოკვლევა. რაც შეეხება შიდა დისციპლინარულ საკითხთან დაკავშირებით, ეს არის სკოლის პრეროგატივა, ფაქტზე რეაგირება. ფაქტი არის ერთი, რომ სკოლამ აღნიშნულ განცხადებაზე, მშობლის განცხადებაზე უნდა მოახდინოს რეაგირება და მიმართოს შესაბამის ორგანოებს. მომხდარის შესახებ საქმის კურსშია გორის საგანმანათლებლო რესურს ცენტრი. დაწესებულებაში ამბობენ, რომ საკითხ შეისწავლიან და დამატებით კომენტარებს მოგვიანებით გააკეთებენ.